სალამი აქ რო ხალხს, როგორ ხართ გოგოებო და ბიჭებო? Mic Drops მოусმინოთ. Dope Z versus Villainy. და რა თქმა უნდა, აქვე აღვნიშნავ, რომ სუბიექტური ვიქნები და ვიქნები Dope Z-სკენ. და სხვათა შორის არც ვიცოდი და წინაზე გასამ დამიწერა კომენტარებში ეგ ზუკა არის. ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი ეს თუ ზუკა იყო. ალბათ ცოთვალები რო ვკეთე მაგიტო და ესეთი თმის ვარცხნილობით. გაზრდილია ცოტა. ცოტა არა, რამდენი წელი გავიდა მაგის მერე. მგონი პირველ სეზონში იყო, ხო? ენემისთან რო ქონდა ბეტლი და ძალიან კაი იყო. ხო და ზუკასკენ იმიტომ ვიქნები, რომ რა თქმა უნდა, ჩემი მილანის ფორმაცია, საუბრობთ რონალდინიო. ეს ყველაფერი მგონი რონალდინიო, ხო? რომ ძალიან მალე დავიწყებთ სეზონს და დღესვე წარვადგენთ ამ სეზონის არტისტებს. იმიტომ რომ ამ ფორმაზე ეგ მახსენდება. Forza Rossonero. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის სპონსორი ისევ არის სახელოსნო ბარი. ლუდი რითი გავხსნით? და ჩვენი პარტნიორი რანაირი ვიკინგი ხარ, ეძებ ლუდის გასახსნელსო, ხო? ეგ ვინ ვის უთხრა? ეს OG უპირისპირდება New Schools, ნუ ეგრეა ხალხში ცნობილი. OG, მოიცა? ეს გვაქვს ვილენის და Dope Z-ს დაპირისპირება, ასე რომ ერთი ხმაური ბიჭებისთვის რომ მოტივაცია ყავდეთ. კაი ამბავ. იო, პირველი რაუნდი ვილენი. აბა. რანაირად მოახერხე 27 წლის ამ დაბერება, მაგრამ და კიდე გული არ ბერდება, კიდე ერთი გვამი ავი, კიდე რთული არის გაჩერება, შეუძლებელია ამის დაჯერება. ჩემი ოპონენტი არის ჩემი აიდოლი, ზუკა მაქსიმუმი აკაპელას აიკონი. მოიცა, ეს ბეთლი ხო ბიტზე ტარდება, დიჩი რა ხდება? 27 წლის პენსიონერი MC პენსიიდან დააბრუნეს, მაგრამ ისევ უკან გავაბრუნებ. დავას დავასრულებ, დავანახებ ამას ვერსი როგორ უნდა წერო, მე რომ მერე უფრო გავართულებ. გავანულებ ამის შანსებს, აი ეს სახე არის დოკუმენტი, ხო და ბეჭედს ვარტყამ თავად ვადასტურებ. და გაუვიდა და არ არის კარგად, მაგრამ ამის წაშლის კოდი ვიცი, ჩავწერ და გავანადგურებ. მე ვარ ამ ფინალის რეჟისორი, არ ჭირდება რევიზორი, ვერ ვიპოვე ჩემი სწორი, ანგარიში ბევრით ნოლი, გგონია რომ მთავარია შენი როლი, ერთი ქოლი შევუკვეთე ქათმის როლი, დიჩიმ ზუკა მომიტანავა და გასულით ამ პერსპექტიული ვარსკვლავი ამომავალი, თურმე DNM-ის ტესტი ჩაუტარებია და ყოფილა დინოზავრის პირდაპირი შთამომავალი, ანუ ქათამი, ხო და აქ ქათამის მოსმენის თავი არ მაქვს. ზუკაძის ნაწარმია ქათმის კლინჩი ამოვლებული, ზუკას რამდენი სეზონოვი აქვს წამოღებული, ზუკა ჭორებია თავისივე აგორებული, ზუკა მერვე კლასელია ლოვეს დაშორებული, როგორი შედევრი დაგვიდო მუზა რო ეწვია, მარა ერი მზად არ იყო ვერ დაეწია. ბუნება პეპლები ჩიტების ხმა, მდინარე გიმღერის სიავნანასა და შენი პოზიტივი ღრუბლებს ცდება. ტრედი წერილს მოგიტანს ხვალე ზუკა კვდება, ბუნება პეპლები ჩიტების ხმა, მდინარე გიმღერის სიავნანასა, ყველა ერთად და შენი პოზიტივი ღრუბლებს ცდება. ტრედი წერილს მოგიტანს ხვალე. ასეთ გენიალურ ჰუკებს მარტო ზუკა ბადებს, ვეღარ უძლებს ჰუკებს, ხო ჯობია უკან დადგეს. იმას იტყვის რასაც მისი ტვინი უკარ ნახებს, მარა სად აქვს ტვინი პროსტა წნევა უთამაშებს. ძვლის ტვინი ხო მაინც გაქვს, მარა ეგეც არ გექნება. თორბლი მოწმინდე, თორე აქ მოგვიწევს გათენება. თუ გადაწვა განათება, გადაღება დამთავრდება, დაღამდება, დიჩი გაბრაზდება, აქ რა ხდება? საქმის გადადება აქ არ ხდება. განანებ და განახებ, რომ შენი არის განანება. ერთი ბარი კმარა განსხვავების გასაგებად ცუდი საქონელი შენ ძალიან ისე შვება, მონოტონურად კითხულობს არ და ბიჭო როგორ წვიმს? შემოდის ხო ხმა? არ და ვიცი რომ რაღაცები შეუძლია. თან საკმაოდ კარგად. აი მეტი ეგ შენი მინდა. მომტენეს მიწევს გასაღება, ისე ამას მონკლერის ქურთუკი დააკვდება. ზუკა გავაფუჭი, აღარ ვარ გადასადებად. ასე იცის ბერმა ლაპარაკმა ბოდიში დიასახლისებს რომ მოუწევთ ამ ჩაჯმულის დალაგება. შენ ამ დონეს ვერასოდეს დაეწევი, სადაც გინდა დაიმალე, სიმართლეს ვერ გაექცევი. დიჩი უკეთესი როგორ ვერ იპოვე, რატო ბეთლაობს იანგის ბათინკებზე აკრობილი კევი? ჰაჰა, უნდა და ბეთლი მიიღო ბეთლი, ეს არის მაღალი ლეველი დონეს ვერა, მაგრამ ლაინის ბოლოში დამირე ბეთლის. შენი ბედის წერის პროცესი დასრულებული არის და დღეს დავსვამ ბოლო წერტილს. Let's go. კაი იყო, კაი. ეი იო! პირველი რაუნდი Dope Z! გაციება მიტევს თან მაქვს სიროფი და ბოლი. ჩაწერებზე სირობდი და მივიღე ეს გოლი. ჩემი მენთოსია კოლაში გამიცხელე ჰოლი. შევალ ახლა ფორმაში სახლში გავუშვი ტროლი. არც ულვაშები გიხდება არც კარტის დარიგება. ჩემთან ბეთლი ზედმეტია აქვე დავდოთ გარიგება. და თუნდა დაუდახოს ახირება ტვინი მოწყნეს ნახირებმა ზღაპრებმა და სამხილებმა. შენ მიდი, მიდი, მიდი. ბარი აკლია შენი ფუსის. სხეული ვით უნდა ბარიატრია. გაქანდი ფიტი და სამი ატრია. მიდი და რომ მოხვალ იცი ზემოთ კარი აღია. ულვაში ამ პეძი ქვეტყვი გრაინდი დაიწყოს. მის ტრაკს საბოლოო ჯამში რაინდი დაიპყრობს. ნახეთ როგორ ცდილობს ყოველი ეს ლაინი გაიგოს. ახლა მოყევით ან კრაუდი კაიფობს შენს რომელიმე ძველი ტრეკი გამიპიარე. ფანჩები შუბლზე მოგასხი თავი გაიპრიალე. ტყემალზე რო ვიჯექი ეგ დაიტრიალე. ზუსტად ჩემ ხელა ხარ ყლეო მაგ დროს სად იტრიალე. მოგიტყან ძილის ქუდა რეპერი კრაკენი. ნიღაბი არ მჭირდება რაც შური უნდა მკრაკენი სად რაქენი. ბიჩი ახლა ძალიან ყლეობა გარს მტენი მცირედიც არ გააჩნია ამის არც გენი. ჩემთან შენი დაჯახება ცუდი რენდომაიზერი. რასაც ცდილობ გამიტრუხ და ისევ მეფობ კაიზერი. ევექში წადი რეპზე სამუდამო დაიცერი. უფრო მეტად გაყლევებს ეს ნუ გგონია ფაიზერი. შენი დაჯახება ცუდი რენდომაიზერი. რასაც ცდილობ გამიტრუხ და ისევ მეფობ კაიზერი. ევექში წადი რეპზე სამუდამო დაიცერი. უფრო მეტად გაყლევებს ეს ნუ გგონია ფაიზერი. ვიღაც პიზდეცმა რომ გაგაპიზდეცა. ამ დღის დედა მოვტყან შენთან მიწევს ამის მტკიცება რომ დიდება უნდა მიიღონ დიდებმა შენი ხშობი ამ ნაფურთხში რაც წამში შენზე მეტად დიდება ყლეზე მკიდია რაც კი უნდა მითხრა მტრიდებმა გარქოლდი არის ხელში გაწელვას მოუკლონ რიჩარდ რიდებმა ბარების აუქციონზე ხარ წააგო აქ შენმა ბიდებმა წინა ბეთლ წავაგე დღეს მოვტყანი შენი სისტემა. უნდა დაგანახო ფაქტები საუკეთესო რეპერი შენ პროქსიშიც ვერ გახდები. სულ მუშაობ არ ჩანს ძრევის გარდა თუ რას შვები. სიროდენი დამარტყი მე ყლეზე ულვაშებით. ხედავ ყველა მოვედით აქ საკუთარი აგურით ყლეების გაჩერებას გამოცდი შენ 10 სადგურით. სახელოსნო ბარიდან გაგაჯმევინე პარკურით. შარაუთი კი რამეს თითქოს ხოდი მაგ პარკული. I'ma show you what to do, little nigga. I'ma show you what to do, little boy. თუ ჩემთან გინდა ბოი, შენ ხარ ბატფლაგი და თოი. ყველას ტრაკში ძვრები, მაგრამ აქ რაც მოი ბეთლზე ბოთლზე დაგსვამ არის ნატრო შენ აქ ჯოი. სხვა გზა ნახე რომ მიხვიდე რაკიმთან. ატომები აფეთქდა და არ გეგონოს ხარ კიმთან. ჯერ დაწერე ვერსი, რასაც ჩემ ლეველზე აიყვან. მე კიდევ წერე ის რითიც მაგ დღეს სოხუმშიც აგიყვან. ჩემთან შენი დაჯახება ცუდი რენდომაიზერი, რასაც ცდილობ გამიტრუხ და ისევ ეს უკვე არ უხდება. ევექში წადი რეპზე სამუდამო დაიცერი. ბევრად მწარე მეგონა რო იქნებოდა, მაგრამ ვერ იყო. ჩემთან შენი დაჯახება ცუდი რენდომაიზერი, რასაც ცდილობ გამიტრუხ და ისევ მეფობ კაიზერი. ევექში წადი რეპზე სამუდამო დაიცერი, უფრო მეტად გაყლევებს ეს ნუ მგონია ფაიზერი, ბოზო. ოკეი. მეტის მოლოდინი მქონდა სიმართლა რო გითხრა. ვილენი. ბიჩი რა ვქნათ, 10,000 საშუალება არ არის. ამაზე უკეთესი კიდე არავინ არ გამოჩნდა. არა, გოგოების ბეთლიც ხო არის რაღაცა იქნება. კაი რა დოუფზი ბიჭო, ერთი სვლა და შენი მეფეა სიოთხზე შენი დრო გაფრინდა შვილი. რამდენიც გინდა ამ მახინჯე ფაქტები ეს სტილი არის ნამდვილი. მოყევი Netflix-ის გაპარი, იცოდეთ არ არის ჩემ გვერდით ამის ადგილი. არ მინდა ენჯპილი ბეთლი დავიწყე და დამთავრდა ხმაროა მოვიღე გაწვიმდა სკილი. რას ველდი შენს? ჯაშან ამ წვიმაში ანძრევდი ხელს. რა მაგარი შოუ დაგვიდგი რომ მიხვდი არ გამოგდიოდა აგებდი ბეთლს. ატოს რაუნდმა თუ ტექსტი დაგავიწყა მაშინ ჩემი ვაფშე გადებილებს. იყავი მიშკანსთან კონსულტაციაზე თუ ტექსტი შენი დაგაწერინეს. მაგალით ამას და დამიწეს ეს. ზუკა არის გენიოსი გადაგიწერს ვერსებს. დიჩემ რაღაცა მიწერა, მაგრამ დღემდე არ უნახავს რადგან ის ტელეფონიდან არ კითხულობს ტექსტებს. ელოდება რესპექტს. ამ ივენთზე არ გამოვა და ელოდე შემდეგს. დიდი იმედი ქონდა რომ რომელზემეც გაივლიდა, მაგრამ მოხდა მწვანე მილი გავატარებ 6 მეტრს. ხო იცი შესაძლოა გადანაცვლებით მაინც არ იცვლება ჯამი. ზუკა მაქსიმუმი დოუფზი ერთმა მიქარა და ამისთვის ისჯება სამი. ზუკა ლეგენდაა ნამდვილი გოუთი, ის სწორედ ამ საქმისთვის არის გაჩენილი. გინდოდა ყოფილიყავით ესეო, მაგრამ მარტო სახელიც არ ხარ დარჩენილი. იზი ვინ აბა ვინ გავს ვის, ვინ კლავს ბიტს, ნიძლავს ის, იგებს ვიც ოპონენტს დაშლის. ამ ამბავს ცუდი სუნიას დის, ჩავწერ დის. ვგავარ არავის, პაციფისტი დიჩი ვით ქადაგებ ის, ოღონდ დღეს არა ნახვამდის. და რამე ვერ გაიგე შენ თუ, მოდი გაგარკვიო, ამ აიფონებში მე ვარ ვერტუ. ჩემი ყოველი ბარი ხელით არის დაწერილი. ჩავატარე სემინარი ღია გაკვეთილი. განახეთ რო ამის სტილი არის გაცვეთილი. ზუკა აგენტია ჯეო რეპის ჩანერგილი. ოცნებაა არა ვიცი, მაგრამ ახდენილი. სათამაშო თობი და დატანილი ხო და მოვედი ლაინები გადავატარო ადამიანი კაი გამტარია და გავატარო 220 დავამთავრო გაიწიეთ გავაპაროთ უკეთესი არის უკანა კარიდან გავაპაროთ. დავიდე მაგრამ მე ვანახე როგორ უნდა ეს. ამას მოვუგებ დილას საღამოს შუა დღეს. ნებისმიერ წელს, ნებისმიერ თვეს, ნებისმიერ დღეს ვერასდროს მომიგებ შეიგნე ეს. ტვინები ბაგავენ ამას რო ნახავენ, ნახე მე კრაუდი გადამყავს სხვა დროში. ჩემი პოეზია არტია, მაგრამ ვერასოდეს ჩასვამენ ჩარჩოში. ზუკა რა გინდოდა რატომ აიტკივე თავი? აუტკივარი, ჩემთან ბეთლი არის შავის დროზე ადრე ჩაგდება მაგარი შარი. ძალიან კაი რაუნდი ქონდა ძმაო. ძალიან კაი იყო. ბრავო, ბრავო, ბრავო. ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი. ბრავო. იო! ბრავო. მეორე რაუნდი Dope Z. კაი რაზუკა, მიდი ეხა მაინც. მიდი რა. არ შეარცხუნა ეგ ფორმა. არ შეარცხუნა რა, ისეთ ჭაობში ვართ. არ გაქვს new school-ის flow და you who? You know some niggas, but nigga just who you? Trying to take my level, bitch, screw you. You couldn't even win with the two you. არ გაქვს new school-ის flow და you who? You know some niggas, but nigga just who you? Trying to take my level, bitch, screw you. You couldn't even win with the two you. ისეთი ფუსია ჩექმას მალავს და ცედრას სწავლავს ჩემთან მოგება მოთხოვი ახლა პენტაგრამას ტაძრის ხესთან პაპას იქ შეგეცი ბოზო სადაც მე დავ ამას ჩემთან თამაშ საბაშ არ იდარდო გაძლევ სახელოსნო ბარის შაბაშს პროქსიში გეძახიან და დაერეკე ვაჟკაცს დილივერი არ აქვს შენ დარიგებულ კარცაც მოვტყანის რეპი რომ შემეცილები პლიუს ის რაშიც ჩემ ერკინები ვენომს არ აშინებს ეგრე რკინები და რკენაზე გავიდეთ რას ირქინები რაც რეპი ჩაიჯვი არ იცი რეპი აქ მოდიხარ იცი რომ დაიცინები სოკოსაც გაჭკნო და გაგიზრდინებით ვიცით რომ ყლე ხარ და წაიცვი გელი ზიმაბლუ ზიმაბლუ ვერ ყინავს სცენას ვატირებ და იწყებს ვარსკვლავის დენას ბლასტერსაც ვერ ისვრი ზიროცა ჭედავს მძიმენა პასივი ცუდ გიკეტავს გაჩერდი არ იცი რას ვფიქრობ მე ბიჭი ყველაფერი წერე რომ გამოდგეს ნიჩი მოკვდები მცდელობაში რომ მოკვდე რიჩი ბეთლთა უნდა მოვკლა მე ჯოკერიჩი PvP-ზე ფლოუს პარვა კიდო და შესარჩევი ჩაწერა და ორი წელი კნიდობდა ეგონა რომ საბოლოოდ კარიერას იწყობდა ვინ წაიყვანეს ფლოუს პარვა ყველა შენზე უკეთ გამოსდიოდა ტელეპათიურად მართავიოდა ხელი მე არ დამიდია სისხლი იზეზდიოდა ჩემი ფლოუ წყალივით მიდიოდა რომ მციოდა როცა ჩემი თესლობები იგზენია მსიოდან. შენს ასე რეკები ნუ გადმორეკავ ჩემამდე ვერ მოხვალ სულ მარტო ყლე ხარ. შენს ასე რეკები ნუ გადმორეკავ ჩემამდე ვერ მოხვალ სულ მარტო ყლე ხარ. რაც დარჩა დრო უნდა ჩავაჭირო მქონდრის კაც ფეხი რომ დავაჭირო. ბეთლამდე ყველას თხოვს არ მაგინო შეკეცი თუ უნდა გაგადიდო. ყველაფერს პარვა სადმე მინუსი იყოს ფლოუს კი არ აქვს chat GPT-ს კითხოს. დაუდეთ წესი ვიცი სხვა რასაც ფიქრობს. თვითმარქვია ვილენი სულ ჭუმად უნდა იყოს. აკაპელაც არ იბაზრო შარვალი გიჭერს. თავზეც ასე თავბუკლით იჩენს თავს იჩენს დაუწვავ ქიჩენს ვეღარ ნახავთ აწიამის bitches shout out bitches. New school is flow და you who? You know some niggas but nigga just who you? Trying to take my level bitch screw you. You couldn't even win with the two you. არ გაქვს new school is flow და you who? You know some niggas but nigga just who you? Trying to take my level bitch screw you. You couldn't even win with the two you. Bitch ass nigga. Oh, damn. ოკეი, მაგრამ ჩემი აზრით 2-0-ია. ვილენის სასარგებლოდ. რა მაგრა წვავს. ეს თუ ეს უკვე ვთქვი. ვერ არის კაი ამბავი. არ ვიცი ძმაო, საგიჟეთია. ერთი ხმაური ბიჭო, ხმაური, ხმაური, ხმაური. ოკეი. აბა ბოლო რაუნდი. მესამე რაუნდი ვილენი. სქოჯო. რაღაცნაირი კაცია იმენა მევასება ვილენი. საყვარელი. ხო გასწავლეს უცხოს რო არ გამოართვა კანფეტი. ჰიპ-ჰოპისგან შორს ხარ როგორც სოფლის ტუალეტი. დღეს არ არის პარასკევი 13, მაგრამ აზრი არ მოხდება კაი ამბები. კამერები ფარული არ არის მაინც გაები. მე მოვედი რო გავუშვა ეს და ამის თანები. დეგმა. აუ რონალდინიოს მაისურში რო ესე იმას უშვებიან, არ მისწორდება. გაუჩო, მანიგა. კაი. მაინც ზუკასკენ ვარ, არ მაინტერესებს. ვერ არის კაი ამბავი. ზე გადადი სანამ გაიპარები მესამეზე არის ფიქრო აქ არ დაიტანჯები. ჩემ ნაწერებს რას გაუგებ შიგნით დაიკარგები. არ ხარ MC სანამ რეპერობას დაიბრალებდი. ცოტა მეტი გეფიქრა ალბათ რა რთულია როცა ერთხელ ცხოვრობ და იმ სიცოცხლეში ცუკა დაიბადები. ბეთლემსები ასე რატო აკეთებენ? სუ ფანჩები არა მაქვს მაგრამ ბოლოს ვიტყვი მოდი ძმა გავჩითე მაგარი ფლოუ. არა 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 დღეს უფრო ფრეში ვიდრე გუშინ ბენჯამინ. აუ რა ძმა ბიჭო ერთი წამი. ერთხელ ცხოვრობ და იმ სიცოცხლეში ცუკა დაიბადები. ბეთლემსები ასე რატო აკეთებენ? სუ ფანჩები არა მაქვს მაგრამ ბოლოს ვიტყვი მოდი ძმა გავჩითე მაგარი ფლოუ. არა არა აუ ძმა ხარ. ფრეში ვიდრე გუშინ ბენჯამინ ბატონი. კარგი მთქმელი ვარ მუდამ მინდა მე კარგი გამგონი. ბევრი MC-ია მაგრამ რომელი არის ამ დონის როცა შენ ხელშია არც ისე სმარტი არის სმარტფონი. ნახე რა მაგარი ფლოუ მოვიტანე მაგრამ რა მარტო ფლოუს. რამდენი სიტყვა თქვი და არც ერთი არაფერს არ ამბობს. ასე არის მაშინ როცა წერა არ გამოგვდის. აი ეს არის ნამდვილი სკილი და არა ის ვიღაცა რო კარნახობს, ლაპარაკობს და ჩუმად არის არაფერს აღარ ამბობს. თუ მზად არ ხარ მოემზადე რაღაც უნდა განახო. ასე უნდა ფასდი შემდეგისთვის გაითვალისწინეთ, რაღაც ისე ვერ წავიდა, მიდი თავი დაიძვრინე. ბეთლი გინდოდა მოხვედი თავი დაიმცირე, დროა ჰიდროელექტროსადგური დაიყვირე. მესამე რაუნდი ქუჩი ჩაქსვი გაგაქრე, გავიფორმე ჰეთრიკი, რითი გინდა მოგება პანჩით, ფლოუთი, ტექნიკით, მანდვე დარჩი სადაც ხარ, ვერ მომიგებ რეპლიკით, ორიგინალი MC ბარებითა და ლექსიკით გაგიტარე პანჩები და გაგიტანე გოლები, გაგედონა ხრეტები, გაგივიდა ჰოლანდი, ვერ მოუგებ ბომბარდირს, ბომბავს ბიტს, ახლა არის მომენტი და მოვედი, რადგან ძალიან მომრავლდი, თუ გაქვს თავი უმართავი, უჟანგავი ფოლადი, ჩაგეძინა და ამიტომ ჩაგეძირა ხომალდი, როგორც ვავი მოვარდი, დაგეშალა ტივი, არ გაქვს ტვინი, შენი IQ 6 7 რო გეპოვა ჯინი, შენი სამი სურვილი იქნებოდა, მინდა ვგავდე იანგ მაიქს, მიშკას და ბარკალას, კი ხვდება რა იქნება პანჩები რო გადათვალა, მიხვდა რო დღეს უწევს დარჩენა დაქალთან. აბარა! ბიტი მომე! ეი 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 ეი. ვერ არ კაი ამბავ. მოიგო. მესამე რაუნდი Dope Z! მოიგო. ვილენის ბეთლის სპონსორია ბებია, მაგრამ ჩემთან წააგებ ეს როგორც სოფო ბედია. ვილენის ბეთლის სპონსორია ბებია, მაგრამ ჩემთან წააგებ ეს როგორც სოფო ბედია. Crazy verse როგორც ბოკე, არსად არ თქვა დღეს რომ ჩემი ყვერები შენ ლოკე. ალფა ბეტა გამა სამივე რაუნდში ფლოუთი დავნოკე სანამ ჩემზე ბოკე რა როგორც სოფო ბედია. Crazy verse როგორც ბოკე, არსად არ თქვა დღეს რომ ჩემი ყვერები შენ ლოკე. ალფა ბეტა გამა სამივე რაუნდში ფლოუთი დავნოკე სანამ ჩემზე ლაინს დაწერ ბოზო ტრაკი გაატოკე. ასაკით ხარ თანატოლი ცხოვრებაში მე ასეთი როგორ თქვა რომ მე ვასები მე ასეთი შენთვის ახლაც დღე ასეთი სამწუხაროდ საფლექსაოდ ვერ გაგხედი ანგარიშსაც სათანადოდ ვერ ავსებდი ნა. ბეთლ რეპერმა მთხოვა ინფო გამიცვალეო რაუნდები გინებების განაც დამიცალეო მაიკ დროპის ვერსია აკაპელად ვწერე მალეო თან შენი გოგო კიო და ნუ რეპავ დავიღალეო. ცხვირ ბანგულაზე საწერიც კი ბევრია ორიელა მბორიელა ჭამა ჩემი ჯერია. რობოტად გადავიქეცი ეს ჟტერია ფერია. ჩართებითი უნდა დავიბრუნო დღეს იმპერია. გეტყვი როგორც ვესტელიზი არ იცი იმპერია. ეს ნაბოზარი ყველა ვიცით რეპისთვის რომ გერია. ხიხინები გაიკეთე რეპერი შენ არაფერი გერია. აქ რომ მოხვედი ცხოვრება გერია ლაგერია. სადაც გითხრეს ყლეხარო შენ თავი დააქნიე. დღეს კი მოდი 10 ლარის ტრაკი გააქნიე. სახელოსნოს რომ ვიტყვი შენ ბექი ჩაახვიე. შავი ვარ თუ არა ეგ ჩემ ნიგერებთან გაარჩიე. ფაქტი არაც უნდა წერო არაფერი გეთქმის დაჟე პროცესიც არ გაგეგება შექმნის. შენ თავს ეძახი MC-ს მაგრამ შენით ვერ ხატავ ამ სტენსილს და სხვისი საღებავებით შენ ვერ აღწერ აქ ჩემ სინს. ლაპარაკი გავაგრძელოთ ცოდვებზე რეაქტები აღარ ქნა რომ საბოლოოდ მოგვბეზრდე. ლოცვა ისე დაიწყე რომ ყველასათვის მორჩეს დღე. ღამე ყველა ვილენს მოვტყნავ სათითაოდ ნოტებზე. ვილენის ბეთლის სპონსორია ბებია მაგრამ ჩემთან წააგებ ეს როგორც სოფო ბედია. ვერსებიდან ზვავი თითქოს ზიეგრისის ქედია. დოფსის ნაღდი დაბრუნება ყველა ბეთლზე მეტია. ეს გამოსყიდვა წითელი თან დედია. ორი არის ეს ლეველი გავჭერი და ლენტია. შენნაირი რეპერები ზღვაში მართლა პლენტია. დასახლების დროა შენთვის რეპი ძვირი რენტია. უკვე ვერ გაგაცილებ აქ ჩემ სახელზე ჯენტია. What's my name? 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 King. ხო, ოკეი. მაგრამ მოიგო. ვილენმა მოიგო. კაი, მოკლე და ისეთ ბოლოს წყნარად იმას ვქნათ. წარმატებები ვუსურვოთ Rhyme Roots Mic Drop-ის სეზონში. იმედია კაი სეზონი გამოვა და დარწმუნებული ვარ რომ კაი სეზონი გამოვა. ბევრ ახალ და ძალიან მაგარ MC-ს აღმოვაჩენთ, რომელიც არ ვიცოდით რომ ბიტზე ესე მაგრად რეპავდა და ვილენს ძალიან უხდება ეს ყველაფერი. ეგ არის. Love you guys, ნახვამდის.